ჭიათურის მუნიციპალიტეტის მერიაში სამშაბათის ტრადიციული თათბირი გამართა, რომელსაც მუნიციპალიტეტის მერი პაატა ნადირაძე უძღვებოდა. მერმა საუბარი მუნიციპალიტეტში მიმდინარე ინფრასტრუქტურული პროექტების განხილვით დაიწყო და ინფორმაცია ინფრასტრუქტურისა და კეთილმოწყობის, ასევე არქიტექტურისა და ზედამხედველობის სამსახურების უფროსების განმოისმინა. ინფრასტრუქტურის სამსახურის ხელმძღვანელმა ზურაბ წიქარიშვილმა აღნიშნა, რომ სხვა ობიექტებთან ერთად ამ ეტაპზე მუშაობა მიმდინარეობს ქალაქის პირველ და მეორე სამუსიკო სკოლების, საცურაო აუზის შენობისა და კულტურის სახლის ეზოში მდებარე შადრევნის რეაბილიტაციის, ასევე რამდენიმე სოფლის მიმართულებით საავტომობილო გზის აღდგენის პროექტებზე. ტენდერის სამუშაოებზე 24 აპრილამდე უნდა გამოცხადდეს, მან ასევე მერს მაღაროლის მოედნის კეთილმოწყობის პროექტი წარუდგინა. აქტიური მუშაობისთვის მერმა მადლობა გადაუხა და დასუფთავებისა და კეთილმოწყობის სამსახურის ხელმძღვანელს. თათბირზე საუბარი შეეხო მუნიციპალიტეტში გაზიფიცირების და წყალმომარაგების საკითხს. პაატა ნადირაძემ ასევე მერის კულტურის სამსახურის მთავარ სპეციალისტ მაიად ყემალაძეს პროექტ ხელნაწერი ვეფხისტყაოსთვის წარმატებით განხორციელებისთვის მადლობა გადაუხადა. ხელნაწერის ფართო საზოგადოებისთვის წარდგენა 21 მაისს იგეგმება. მერმა სამშაბათის ტრადიციულ თათბირზე ყველა სამსახურის ხელმძღვანელისგან გასული კვირის განმავლობაში გაწეული მუშაობის შესახებ ინფორმაცია მოისმინა და უახლოეს დღეებში განსახორციელებელი პროექტები მათთან ერთად დაგეგმა. განვიხილეთ მიმდინარე სამუშაოების შესახებ გადასასვლელები, მიწისქვეშა გადასასვლელები, რომლებიც ფაქტურად უკვე რემონტის პროცესშია. შეეხება რკინიგზის მიმდებარე, ასე ვთქვათ, გვირაბს, მიმდინარეობს ახლა პროექტის კეთება და ალბათ მის, ესე ვთქვათ, მშენებლობასაც მომავალში დავიწყებთ. იყო საკითხები დასმული წყლის პრობლემებთან დაკავშირებით. ხედავთ, რომ ქალაქში წყლის პრობლემა და ხშირად, როდესაც ამინდის გაუარესების მომენტებში ხშირად წყლის პრობლემა ისმება ქალაქში. სამკვადროებს საკმაოდ მკაცრი გაფრთხილება მიეცა შესაბამის სამსახურებს. მოვიკითხეთ სამშენებლო სამუშაოები, როგორ მიმდინარეობდა, მიმდინარეობს იმ პროექტის შესახებ, რომელიც წელიწად ნახევარში უნდა დამთავრდეს ჭიათურაში წყალმომარაგებაზე, 24 საათიან წყალმომარაგებაზე, ვიცით, რომ სამუშაო გრძელდება. უკვე პრინციპში საჩხერის ტერიტორიას გადმოცდნენ და უკვე თითქმის შემოდიან უკვე ჭიათურაშიც. ამიტომ რამოდენიმე დღეში მონახულებას ვაპირებ ამ სამუშაოების. იყო საკითხი გაწვევის შესახებ, სამხედრო გაწვევის შესახებ და ჭიათურა ამ მხრივ წარმატებულია, ყველამ ვიცით, მაგრამ არსებობს მთელი რიგი პრობლემები, რომ ახალგაზრდები, რომლებიც დღეს ჯარში უნდა გავიწვიოთ, ხშირად, ესე ვთქვათ, კომისიებს როდესაც გადიან, მათ გარკვეული პრობლემების წინაშე ხდებიან. ამიტომ მე მოუწოდებ ყველა მშობელს, ყველა ახალგაზრდას, ყველა ჭიათურელს, რომ აი რა, ეს ახალგაზრდები უფრო მეტად სპორტში ჩავთოთ, უფრო მეტად გავააქტიურდეთ და ეს მოედნები, რომელიც ხშირად მე მთხოვენ მოსახლეობა, ვარემონტებ ამ სტადიონებს, გავაკეთებთ ყველაფერს, მაგრამ მოუწოდებ ახალგაზრდებს, რომ ცოტა სპორტულ ცხოვრებას მიხედონ. შეფასებისა და გამოცდების ეროვნული ცენტრის ინფორმაციით 2018 წლის ეროვნულ გამოცდებზე 40500-მდე აბიტურიენტი დარეგისტრირდა. პროფესიული გამოცდების დაწყების ზუსტი თარიღი ცნობილი მაისის ბოლოს. სკოლის გამოსაშვები გამოცდების შემდეგ გახდება. ჩვენ შევეცადეთ გაგვერკვია, თუ რომელი პროფესიები აირჩიეს ჭიათურელმა აბიტურიენტებმა. გამოკვეთილია რამდენიმე ყველაზე მოთხოვნადი პროფესია. ეკონომიკა. ორი. ბიზნესის ადმინისტრირება. ბიზნეს ადმინისტრირება, სამედიცინო. სამედიცინო. ისტორია. არქიტექტურა. გავარკვიეთ, რომ იმ 10 აბიტურიენტისაგან, რომელსაც კითხვა დაუსვით, ყველაზე მეტმა არჩევანი იურიდიულ ფაკულტეტზე შეაჩერა. იურიდიულ ფაკულტეტზე. იურიდიული. იურიდიული. აბიტურიენტები მიიჩნევენ, რომ დღეს საქართველოში მათ მიერ არჩეული პროფესიები ყველაზე მაღალ ანაზღაურებადია და დასაქმების მეტი შანსი აქვთ. მათი არჩევანიც ამ მოსაზრებითაა განპირობებული. რატომ აირჩიეს პროფესია? იმიტომ რომ ბავშვობიდან მინდოდა ჩამებარებინა იურიდიულზე, იმიტომ რომ ფიქრობ, რომ ყველანაირად ჩემს მისწრაფებსა და ინტერესებს, ასე ვთქვათ, ეს პროფესია გამოხატავს და ვთქვი, რომ კარგად ვიგრძნობ ამ პროფესიაში თავს. ბავშვობიდან მიტაცებდა მეცნიერული სფერო და როგორღაც მინდოდა დამეკავშირებინა ჩემი ცხოვრება მეცნიერებასთან და სამედიცინო სფეროში ფიქრობ, რომ პერსპექტივა მეტია. ბავშვობიდან მიყვარს ისტორია და ალბათ ამ უფრო იქონია ზეგავლენა. და საქმე უფრო რთულია, თან პერსპექტიულია და მაღალანაზღაურებადია შედარებით. კითხვაზე, რატომ აკეთებენ არჩევან სამთველთა ქალაქში მცხოვრები ახალგაზრდები სამთო მრეწველობასთან დაკავშირებულ პროფესიებზე, პასუხი ასეთია.
ფიქრობ, რომ კარგი პროფესიონალი შედგები იმ შემთხვევაში, თუ შენი სურვილები და შესაძლებლობები ერთმანეთს ეთანხმება. მე სამთო პროფესიებში ჩემთავს ვერ ხედავდი და ამიტომაც არ გადაწყვიტე, რომ ჩაემბარებინა ამ კუთხით. ისეთ პროფესიას ვირჩევ და იქ ხმინდა ვიმუშავო, რასაც სიამოვნებით მოვიკიდები და არა მხოლოდ იმის გამო, რომ ანაზღაურება იყოს. მე ვფიქრობ, რომ არქიტექტურა დაკავშირებულია რაღაც მხრივ ამ განხრასთან და რა ვიცი, არქიტექტურით მინდა რომ მაინც დავეხმაროთ ჩემ ქალაქს. სამთავრო წოდებასთან დაკავშირებული პროფესია არ ვირჩი, რადგან ამ პროფესიით უფრო შევძლებ დავეხმაროთ ჩემ ქალაქს, ვიდრე სხვა სამთო პროფესიით. სკოლის დამთავრების შემდეგ აბიტურიენტების უმრავლესობა იმის მიუხედავად გააგრძელებენ თუ არა სწავლას მშობლიურ ქალაქში აღარ ბრუნდებიან, თუმცა არ არის გამორიცხული თუ მათ უმაღლესი ან პროფესიული განათლების მიღების საშუალება ადგილზე ექნებათ ჭიათურიდან წასვლის გადაწყვეტილება აღარ მიიღონ. საქართველოში 2018 წლის სალაშქრო სეზონი რაჭაში ოფიციალურად გაიხსნა. 2000-მდე მოლაშქრე შაორის წყალსაცავის მიმდებარე დაბანაკდა. ლაშქრობაში საქართველოს მოლაშქრეთა ეროვნული ფედერაციის, მოლაშქრეთა კლუბები და სხვადასხვა სპორტული ორგანიზაცია ჩაერთო. 4-დღიანი ღონისძიების ფარგლებში მოლაშქრეები სხვადასხვა გასართობ სპორტულ და შემეცნებით აქტივობაში მიიღებენ მონაწილეობას. მოლაშქრეთათვის გამართება სახალისო საველე თამაშები, სხვადასხვა სპორტული შეჯიბრი, მოეწყობა ელექტრონული მუსიკალური ფესტივალიც. მოლაშქრეებს შეხვდა საქართველოს ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის ხელმძღვანელი გიორგი ჩოგოვაძე. ღონისძიების მიზანი გახლავთ რაჭაში არსებული საფეხმავლო ბილიკების პოპულარიზაცია და ასევე ლაშქრობის როგორც სათავგადასავლო და სპორტული ტურიზმის განვითარება საქართველოში. პარტნიორი არის საქართველოს ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაცია, რომლის დახმარებითაც ძალიან კარგი კონცერტი იმართება ამ ადგილზე და ასევე რაღაც სხვადასხვა კომპანიები, რომლებიც თავისი კუთხეებით წარმოაჩენენ საკუთარ პროდუქციას. ლაშქრობის სეზონი ოფიციალურად გაიხსნა რაჭის ის მიმდებარე ტერიტორიაზე 2000-მდე ადამიანი ტკება სპორტული და სხვადასხვა ტიპის სანახაობით და ეს ყველაფერი რა თქმა უნდა ხელს უწყობს შიდა ტურიზმის განვითარებას და რაც მთავარია ჯანსაღი ცხოვრების წესის დაფუძნებას. ეროვნული ბანკის მიერ გამოქვეყნებული მონაცემებით დღეს 17 აპრილს 1 ამერიკული დოლარის ღირებულებამ 2 ლარი და 41 თეთრი შეადგინა. რაც შეეხება ევროს, მისი კურსი დღეს 2 ლარი და 98 თეთრი იყო. გარემოს ეროვნული სააგენტოს ინფორმაციით 18 აპრილს დასავლეთ საქართველოში მოსალოდნელია თბილი და უნალექო ამინდი, ხოლო აღმოსავლეთ საქართველოს ცალკეულ რაიონში ღამის საათებში შესაძლოა მცირე ნალექი და ნისლი აღინიშნოს. ჰაერის ტემპერატურა დღის საათებში დასავლეთ საქართველოს დაბლობში +22, +27 გრადუსია მოსალოდნელი, აღმოსავლეთ საქართველოს ბარში +16, +21 გრადუსამდე მოიმატებს. ქალაქ თბილისში ღამის საათებში შესაძლებელია მცირე წვიმა და ნისლი. ჰაერის ტემპერატურა 18 აპრილს +20 გრადუსია მოსალოდნელი.